ეხლა მოყური ამ ვიდეოს მეგობრებო კომენტარებში ჩაგიგიდეთ რა ვიდეოს და ეს ბიჯი აი აქ სულაც რომ ხედავთ ამ ბიჯს არ ვიცი საخي მეკეთ საინტერესო საخي აქვს ალბათ მაგრამ არ დამინტერესა აი ამ ბიjs მინდა ვკითხო რა ესე იგი ეს ტიპი ადანაშაულებს თქона ალბათ ყველამიჩით ლეისონი ვინ არის თავისთავად რო ქრისტეს უწოდებს და куча ширупо рит كويس патриарх злан згавс да ძალიან мартебуладац და აქ ზემოთ როსура ხედავთ ღთიშობლის ზემოთ კალს რო წევს ეს ლეისონის დედა რომელიც არის ლეისონის დედა რომელიც ლეისონი თავის ვიდეოში სასტიკად ლან ზღავს მოკリット დედა საგინებს კი არა და ert амбаус ნტრიალებს და შემდეგ ხატებს ხატებზე სიმართლის ძახის პრინციპში ლეისონი რომელიც ამბობს რომ რა საშენად არის დახატული დაწერილი ეს ხატები რომელიც გავს ხოროფილმს და ეს ტიპი だっკადა აზე პიროვნებს როგორც არის ლეისონიო საშიშიაო და უნდა დაიჭირო თო და რაღაც რაღაცები ძახა რა თვითონაც არიც ის რა სიძახის და ახლა მე უნდა ვიკითხო ამ ამ ტიპსა ამ ტიპების ნაირებს რა შენ დალოცილო ადამიანო. ადამიანი რომელსაც ხედავ, რომ დედამის დედას აგინებს და მიცას უთხრის, ისე გამწარებულია. ისე გამწარებულ მდგომარეობაშია, რომ იძახის, დედამის გაათრიეთ ეს ქალი აქედანო, ხო? ესე იგი, ვის მოეკითხება? შვილს თუ დედას? შენ ეთყობა ძალიან კარგი დედა გყავდა და ეგ განსაცელი არ გქონია. როდესაც შვილი მაქვს ფსიქიკურ მდგომარეობაშია და იქამდე მიყვანილი რომ ამ ქალის გაზერდილი არ არის? ან გეკითხები რა შენ კაი ტიპო ვიღაც ახარ მანდ? როდესაც ამ ქალის გაზერდილია ეთყობა იმსახურებს ეგ ქალი, რასაც ეუბნება თავი შვილი. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში არ იქნებოდა რა ის ბავშვი ბიჭი თუ ვინც არის ლეისონი იმ ფსიქიკურ მდგომარეობაში როგორციც არის. მეორე ის რომ რასაც იძახის პატრიარქსაც იმართლია 100%იც იმართლია რომ კი არ ლანძღავს じゃ არც ithi რასაკეთებს პატრიარქს არ ლანძღავს ეგ საპატრიარქოს ლანძღავს და პატრიარქის წმინდას უწოდებს სხვათა შორის არიცი და ვიღაცadze ამბობ ადანაშაულებ რომ უნდა დაიჭიროთ ეგ ადამიანიო rato erevi shen skhis ojakhis sakmeebshi gamagebine dedamis lanzghavs kho dedamis lanzghavs dedashas kho ar lanzghavs ხატებს ზე კიდე სიმართლეს იძახის რომ სატანიストური ხატები არის ჩვენს ეკლესიებში დაკიდული, დიახ. خدا, აბა რა გინდა სხვა, ვერ გავიგე. რა შეგამწარდი, რო ისა ბავშვებისთვის საშაშია ლეისონი? ადექი და მე დაელაპარაკე, იქნებ ფსიქოლოგ რო დააცქნარო. ადამიანი, გაარკვიე ვინ არის ეგ ლეისონი. გარგოი ხო შენ ადი კიდე ვისს تخობ და რას تخობ ბიჭო დედამ ესე დგომარობ საჭაგო ბიჭო ყვირილი დაიწყო და თქვენ ყველა საზოგადოებამ დაიკიდეთ ეგ ადამიანი ცი rato რადგან ყვირის აა צუდია დავიჭიროთ ჩავკეტოთ ეგ არის ხო ქრისტიანული თქვენ არაფერი გეშველებათ შენ ხარ ქრისტიანი და ის არა ის თავის თავის სულიერ მდგომარეობას პირდაპირ არ გიმალავს, განახებს და შენ კიდე ცეცხსაც ხავ და ეძახი რა დავიჭიროთ ეგეთი ადამიანები? იცი მე ნუ დაიჭირო ვინც გატყოვებს ყოველ წამს. ეგ შენი პატრიარქი უნდა დაიჭირო და ეგეთი ხალხი ვინც აი იქ რო ზის და ვითაც აგინებს. დიახ, ისეთი ხალხი უნდა დაიჭირო ისეთ შვილებს ზრდის. როგორც არ უნდა გაზარდოს ვის მოეკითხება დედას თუ შვილს? შვილი რომ დედას აგინებს, ვის მოეკითხება? დედას თუ შვილს, მითხარი. დაバイ რა, კუისკოლოფი რომ გونية შენი თავი ძალიან მაგარი რა, ამბის ველაპარაკები, სახელი არ ვიცი. არც მაინტერესებს. შენ ხარ დასაჭერი როიცოდე რა? შენ რაი ადამიანები არიან დასაჭერი რო ადამიანებს აბოლებენ, ადებილებენ? пульს ძალავენ და კიდე სხვა ავატყოფ ადამიანებს ეძახია რომ ეს არისო დასაჭერიაო იმის მაგივიროთ თქვა ასე ბიჭო პატრიარქი რას შვება რას შვება საპატრიარქო ადგეს მოუაროს ესეთ ხალხს სულიერად განკურნოს ესეთი ხალხი ნი დავიჭიროთ ესეთი ადამიანები საშიშები არიან საჟეგადოებისთვის და ის პარლამენტში როჟა ისლი არ არიან საშიშები ან საპატრიარქი ჯიროზიან ისინი საშიშები არ არიან? ვინ ახარდ ხალხო რანაირი ხალხი ხართ? რამ გამოგგატოინათ, ეგრე გამაგებინეთ რა. სად გაიზარდეთ? რანაირად გაგზარდენ გამოგირეცხეს ტვინი რა. იმერ ტვინი გამორეცხილების ქვეყანაში ვცხოვრობ მართლა რა. აი უკვე აღარ შემიძლია ისე მეც დავიწყებ ალბათ ლეისონივით ყვირილს. კი, ფსიქოლოგიურად არავინ არ დაუდგა მაგ ადამიანს ხარში და იყვირებს, აბა რა იქნება? და მეორე დააბრალებენ, რომ ლეისონი გაგიჟდა. შენ დაუდექი ეგეთ ადამიანს ხარში? არ დაუდექი, ხო? აბა შენ ესე იგი საშიში ყოფილხარ მაგარი. ძალიან მაგარი საშიში შენ ყოფილხარ და არა ის. რას გავს ქრისტე აქ ამ სურათზე? მარტლა რას გავს და რატო არის ესე კი ისე მოგრეცილი და ხატული რა არ გაგიჩნდა შენე კითხვა ლეისონს რო ეუბნები რომ რატო აგინებ ხატებსო ხატებს კი არა აგინებს შიო გეუბნება რომ გიგინებენ ხატებსო და მიაქციეთ ყურადღებაო ਤੇ შენ კიდე ადექი და ხატებს გიგინებს პატრია არ აგინებს ორი ორივე სულ ინფორმაცია რო იცოდე რა კარგად მოუსმინე ლეისონს რას ლაპარაკობს რა და მე დადანაშაულე. მე აღ მე დადანაშაულე. მე კი არ ვიცავლე ისონს. უბრალოდ იმაზე მაქვს აკითხი რომ უნდა მოусმინოთ ხალხს, რას ლაპარაკობენ რა. ესე პირველად ინისი არნა გამოიტანოთ განაჩენი რომ დავიჭიროთ. რა უნდა დაიჭირო მოусმინე რას ლაპარაკობს? სიმართლეს რომ ლაპარაკობს? გიჟ, გაგიჟდება ადამიანი, ისეთ ისეთ საზოგადოებაში ცხოვრობთ, აბა რა იქნება? და დედამისу აგინესკი და შენის ტრაკის საქმე არ არის მართლა რა. გამოვიდნენ აქ ვიღაცა ისინი, რა ქვია, საზოგადოებების დამცავი ხალხი რო? აუ საზოგადოება საშიშროებაშია. და ხალხს რო კლავენ და მართლა რო იპარავენ ისინი არ არიან საშიშებ გამოდი და იმ ისინი გალანძღე. იცი რა არის? ვიღაცა არის, რა ლევან, ეს არის ვიღაცა ტიპი რომელიც მაგრამ არიაჟობს რა სოციალურ ქსელებში და ეხა ადგა და აი ეს თიშიშები არიან ლეისონზე ამბობს დედამის აგინებს ლეისონი რა გამწარებული ეთყობა ის ადამიანი ძალიან, მაგრამ დედამისისგან, როგორც ჩანს, რა, ეხლა როგორც ფსიქოლოგიურ თვალსაზრისით, ადამიან ბა, იცი რა, შვილი რო დედას აგინებს, ესე იგი, მაგრად გამწარა დედამისშილი რა, ძალიან ცუდად გაზარდა. ეთყობა ურტყავდა ძალიან ბევრს ბავშვობაში. და ეს ამოანთხია, ეხლა ამ ბიჭმა, როცა ის გააღდა იმ დგომარებაში, როგორიც იყო სუსტი ბავშვი მაშინ, როცა ურტყავდნენ თავში ალბათ რა. აი ეს დედამიში ზუსტად რო წევს ეთყობა ძალიან მაგრად ურტყავდა თავში იმ ლეისს და იმიტომაც არის დაზიანებული მდგომარეობაში ახლა და იმიტომაც ყვირის ეს დადგანა დედას რო აგინებს და ის ეხქება მე არავა გამორიცხული არავა არ აქვს თურმე რა ეს თურმე დედამისაც ურტყავს რა შენის საქმეა ვის ურტყავს ეგ სახში წადი და მიეხmare იმქა დაუდექი თუ გინ თუ ეგრე ძანგული შეგდგი უნდა დავიჭიროთ ლეისონზე იძახის რა და აប្រალებს რომ პატრიარქს ლანძღავს, ვარ ლანძღავს ლეისონი პატრიარქს. პატრიარქის გარდა ლეისონი ყველას ლანძღავს, ჩვენს გულანძღავს, მეც ლანძღავს, დედას მაგინებს მეც. დიახ, ყველას გვადანაშაულებს, რომ არასწორები ხართო და არაქრისტიანები ხართო. და ვართ ეგრე არ არის? ყველანი გონია რომ პატრიარქი არის წმინდა მაგას. და ეს კიდე აប្រალებს რომ პატრიარქს ლანძღავსო. აბა ხაც შეხედეთ უბრალოდ რა მეც კითხვა გამიჩდება ადამიანს უბრალოდ თავი როგორ აქვს მოტრიალებული გადმოკიზებული გადაკიდებული კრიზის რატო უნდა დახატოს რატო უნდა მოუნდეს ადამიანს რომ ესეთი ქრისტე დაწეროს გამაგებინე ხაც კი არ ვლანძღავ და ვაგინებ გამწერს ვეკითხები რა აგინდა შვილო რატო და დაწერე ქრისტე ამ დგომარეობაში რატო რამე ერთში ქრისტე ეს ყოდა მოკლედ ეგრია რა. ყოველს თავი ისგონია უკვე. მაგარი ტიპი რა. გამაღიზიანა ახლა просто ამის ეიმანა რა ტიპობა, მაგრამ ე ისე ზოგადობაში ძალიან საშიშია ესეთი ხალხი. როგორი ხალხი ლეისონი, არავის არცემს ლეისონი საზოგადოებაში. დედამის აგინებს ხახში რა, მაგრად. და ჩვენს გვაგინებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ ღირსეbi ხარ, შვილიო, ეგეთები რო ხარ, ખ્રિસ્તે სადიცნობ ცად? ખ્રિસ્તે ციხეში უშობდა ხალხს. შენ მაგარი ქრისტიანი გონია, თავი ვიღაცახაა პირი როგორ გღიამან სურათში. ქრისტიანი გონია, ხო? და იცა ვითომ საზოგადოებაში ციხეში უშობ მართლა ადამიანებს, რომელსაც გვერდში დგომას ჭირდება? სულიერად დაცqmარებას ჭირდება? დავაი რა tradition patriarktan da miujekhi gvertshi ai egeti shen shenere adamianevi patriarkzna ujden gvertshi da trakz smendnen zustad ra zaveli e kha me megobreba mokret zhan magra gamagiziana am iman rakhvia am tipis gamos am vigatsa aris dabla კომენტარებში დაგიფოსტეთ ვიდეო და ნახეთ უბრალოდ რა რატკუილავს ამ ბოქსეს კაცი და მართალია რომ ლეისონი აგინებს დედამის საშინლად სასტიკი ვიდეოა მაგდა ვერ მოისმენ მაგრამ ღირსი იყო ეთყობა ისქალი რა დედას აგინებს ადამიანი ღირსია ისეთი დედა წავედი რა ახლა რა